Ergavi, mezu gridelio. Ra, su gridelio ge unebi sakrebulo rashuashe saeto. Ha? Chemi sopelia orruli, ergeta, quella chemi sopelia aya gudgava, ra. Ra, rashuashe national. Samshamali, khob zanda. Gadi ra, sakrebulo tanamshobeli. Ara chemi sopelia. Ara chemi sopelia. Gadi me kvijo ge unebi. Gadi vijo. Mishas ratas. Sakrebulis siuris. Gamanebe rata. Gamanebe. ოცნების ოლიგარქის დაუგეგმავის შეხვედრა სამეგრელოს მოსახლეობასთან და ხმაური, რომელიც ბიძინა ივანიშვილის იქ ჩასვლამ გამოიწვია, თუმცა სამეგრელოს მოსახლეობას აინტერესებს, სად იყო ივანიშვილის სანამათი მხარდაჭერა დასჭირდებოდა. მე ვარ ჩვეულებრივი მოქალაქე, ჩვენი საქართველოსი. ოხ მურე! არაფერი საქმეი არ გაქვს, ჩემს სახლში გასვლა რა გინდა, ბებერგა? მე შენთან არაფერი საქმეი არ ამ ფერი დაისკვათი რომ ნახო. სოფელ ოდიშიდან ბიძინა ივანიშვილის ესკორტი 50 მხარდამჭერთან ერთად ამჯერად უკვე სოფელ ორულში გადავიდა. ადგილობრივი მოსახლეობა ოლიგარქს საქართველოს პრეზიდენტის სახელით სკანდირებით დახვდა და მილიარდერის სამეგრელოში ვიზიტი გააპროტესტა კიდეც. სამეგრელოში ჩვენი ჯგუფები ამ დრომდე აგრძელებენ მუშაობას რეგიონის მოსახლეობის რეაქციების შესახებ. ბოლო ინფორმაციებს რეალტივის საინფორმაციო სამსახური ხვალ დილის გამოშვების შემდეგ. რადიო მიმღების ჩართვა სამარშრუტო ტაქსის მძღოლებს შესაძლო 100 ლარი დაუჭდეთ. მძღოლების ნაწილი ამბობს, რომ ასეთი გაფრთხილება მიკროავტობუსების ხელმძღვანელობისგან მიიღეს. და იმ შემთხვევაში თუ კი რაღაცნაირად შეაეთებთ, გაგაფრთხილეს, რა ჯარიმა იქნება 100 ლარიანი? ნამდვილად. საათობით როზის ადამიანი რა მოხდა რომ უსმინოს რადიოს? მაქსიმალურ რაოდენობის ნამდვილ დამკვირვებას გამოაგზავნეთ. არა ხალხ დამკვირვებას, რომელიც შეიძლება სხვადასხვა სფეროდა ვითომ დამკვირვებას ჩამოდი. ნამდვილ დამკვირვებას, ნამდვილ მე ვფიქრობ კონგრესმენები, სენატორები ჩამოვიდნენ, ევროპარლამენტის წევრები, ესე იგი ის ხალხი, ვისაც ვერ მოისყიდიან, ვისაც ვერ დააშანტაჟებენ და ამ პრინციპების დაცვას მოითხოვს ქართული მხარის საარჩევნო მონიტორებისგან მართლმაგონვა ცვლილებების პაკეტზე მუშაობა უკვე დაიწყო. მე ვფიქრობ, რომ ეს ნამდვილად არ შეუწყობს პროცესის სტაბილურობას ხელს. დღეს ცნობილი გახდა, რომ შესაძლოა Global TV-ის საქართველოს მასშტაბით დამონტაჟებული ყველა სატელიტური ანტენის მოხსნა მოუხდეს. სასამართლომ რუსთავიორისა და იმედის სარჩელი დააკმაყოფილა, რაც იმას ნიშნავს, რომ გლობალმა აღნიშნული არხების ტრანსფერება უნდა შეწყვიტოს. ხელისუფლება ტელეკომპანიის პარალიზებას ცდილობს. 2 მილიონი დოლარის ღირებულების განადგურებული ტექნიკა, სატელიტური მაუწყებლობის შეწყვეტის მცდელობა, გამორთული მეტრული სიგნალი, დაბრკოლებები რეგიონებში ოფისების გახსნაზე. ყველას, ვინც კი მეცხრე ახტა რაიმე საკონტრაქტო ტიპის ურთიერთობა დაიჭირა, ყველას პრობლემა შეექმნა. ხელისუფლების აგრესია მიმართულია მეცხრე არხის განადგურებისკენ, რომ შეუქმნან პრობლემა, რომ არ შედგეს ეს არხი. ქუთაისში დაკავებულ ქართული ოცნების სამ აქტივისტ პოლიციამ ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა, რამაც უფლებადამცველებისა და პოლიტიკოსთა ერთი ნაწილის პროტესტი გამოიწვია. რეალურად ადგილი არ აქვს ამ ორჩევლის მოსყიდას, რადგანაც ახალგაზრდები მხოლოდ არიგებდნენ ბუკლეტებს და დადგენილი არ არის, რომ ვინმეს რაიმე შესთავაზეს. იქ ჟურნალისტები პროვოკაციაში მონაწილეობდნენ და თუ ცოტა უფრო შორსაც წავალთ დასკვნების გაკეთების დროს, შეიძლება ის დასკვნაც გამოვიტანოთ, რომ ისინი ძალოვანი სტრუქტურების გარკვეულ დავალებასაც კი ასრულებენ. ინტერვიუების გამო რო ადამიანებს აპატიმრებდნენ, მიხეილ სააკაშვილი ერთი 25 ჯერ უნდა იყოს უკვე დახვრეტილი, ხო? ესე იგი, რადგან არის დაჭერილები ეს ბიჭები, ხო? ეს პირდაპირ ჩვენ თვალწინ ხდება ხოლმე ნაციონალური მოძრაობის პირდაპირ. დანაშაულის გადაბრალების აპრობირებული მეთოდი გავლენიანი ნაციონალის ნაცვლად კანონდარღვევაზე პასუხისგებლობას პარტიის სხვა წევრს აკისრებენ. კონტროლის პალატამ დაადგინა, რომ საღდგომოდ რუსთაველებს საჩუქრად 20 ლიტრი ღვინო და ცხვარი არა საკრებულოს წევრმა და რუსთავის უდიდესი სავაჭრო ქსელის ფლობელმა მალხაზ გველუკაშვილმა დაურიგა, არამედ საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ კახა ბარათაშვილმა. ქალაქ რუსთავის მოსახლეობას ღვინო და ცხვარი დაურიგა არა თამაზ გველუკაშვილმა, არამედ კახა ბარათაშვილმა. დღემდე საპირისპირო სამტკიცებენ რუსთაველები, რომლებმაც საღდგომოდ ზღვენი პირადად მიიღეს და დააგემოვნეს. მათ შორის კორპუსების თავმჯდომარეები, რომლებიც ტელეკამერებს გაურბიან. თამაზ გველუკაშვილისგან იყო ეს საჩუქარი? თქვენ ჩვენი გადაწყვეტილება. ესე იგი თქვენ ადასტურებთ, რომ ბატონი თამაზისგან იყო? თემა თამაზი შეიძლება რა იყო და როგორი იყო, რა თქმა უნდა გადამოწერა. ქართული ოცნებისთვის სრულ ბრალდების დასაყენებლად ტელეკომპანია რუსთავიორმა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი გამოიყენა. 50-50 ჯარი დაგვიგებს. რატო აიღეს? რესპონდენტი, რომელიც ტელეკომპანია რუსთავიორთან აქციის მონაწილის სტატუსით ქართული ოცნების მიერ ქუთაისში ფულის დარიგების შესახებ საუბრობს, სინამდვილეში ნაციონალური მოძრაობის წევრია. რუსთავიორმა ქართულ ოცნებას კიდევ ერთი ბრალდება წაუყენა. სამაუწყებლო კომპანიამ კოალიცია საოჯახო ტექნიკის შეძენის გამო ამ ომჩევლის მოსყიდვაში დაადანაშაულა. თუმცა იმავე დღეს ეს ბრალდება უარყო თავად ქუთაისში მცხოვრებმა ქალბატონმა, რომელიც ჟურნალისტებს უხსნიდა, რომ ტექნიკა საკუთარი სახსრებით შეიძინა. დაიწყეს გადაღება ამ აპარატურის, თითქოს ეს იყო ივანიშვილის საკითხი.
თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციას ბატონ ხუხაშვილთან მე არ საუზმობდი. მასთან ერთად ისეთ მაგიდა. სხვათა შორის ბატონი ხუხაშვილი მე არ საუზმობდი ნამდვილად ბატონ ხუხაშვილთან, მაგრამ ბატონი ხუხაშვილი არის ჩემი კლასელი. ისე რომ იცოდეთ, კომაროვში ვსწავლობდით ერთად.